ნორაც მოვიდა. დაშვებით, დაშვება ბავშვი. გელოდებით. ნახე როგორ გელოდება ანაც. აი ესე მელოდება ოლოს აღამოს, უბრალოდ ხა მოვიტყვები რომ თქვენ ოლოს აღამოს ესე მელოდებები, რომ ზოგჯერ გვიან მოვდივარ ხო? მაგრამ ეხა არის საახალწლო დღეები და რა თქმა უნდა მეც ვცდილობ რომ რა შეიძლება მეტი დრო გავატარო სახში ჩემს. როგორც იქ. მოდი მაინც იმაზე ვისაუბროთ ყველაზე მეტად ალბათ მაყურებელს რა შეიძლება აინტერესებდეს საახალწლო ტრადიციებზე, როგორი ტრადიცია შეიძლება გქონდეს ჩვენ უკვე აგერ 4 წელი გახდება და როგორი იყო აქამდე? ალბათ ყველაზე ესეთი თბილი მყუდრო ბედნიერი პერიოდი იწყება. მე პირადად ძალიან მიყვარს აი ეს საშობაო საახალწლო განწყობაც პერიოდიც მუხტი რაც მოაქვს ამ პერიოდს ჩვენი ყველა ჩვენგანი ცხოვრებაში და ასეთი განსაკუთრებული ტრადიცია არ ვიცი გვაქვს, ალბათ იცი რა გვაქვს. ანუ ჩვენ ვიცით რომ ყოველ წელს საახალწლო ტრადიცია გვაქვს გიჟებივით მერე სახში მოვარდნის. ეგ როგორც მოყევი რაც არის. არა, იცი რას ვამბობ, ანუ ყოველ წელს ახალ სათამაშოებს ასე ვთქვათ ვერ პიდულობ, მაგრამ აი თითო სათამაშო ერთი მაინც ახალი უნდა დაიკიდოს ნაძვის ხეზე. ყველაზე მთავარი ის თქვი. ფეხი, ნაძვის ხის ფეხი. როგორ მოიტანე გახსოვს? როგორ მოიტანე? ანუ ყოველ წელს ვკარგავთ. შაშა, ვიყიდე ნაძვის ხე და ეს ის ნაძვის ხეა, რომელიც ვიყიდე ძალიან უდოდან ჯანის ახალი ნაძვის ხე რა და წელს აღმოჩნდა რომ ნაძვის ხე თან არის თან არ არის. იმიტომ რომ დაკარგა ფეხი და მე აღმოჩნდა რომ არსებობს გამოსავალი ცალკე ფეხის ყიდვის რა და ასეთი რეაბილიტაცია გავაკეთეთ ჩვენი. მაგრამ შენ მოგწონს ჩვენი ნაძვის ხე? ხო, მომწონს. რატო მოგწონს? მომა кайკი. იმიტომ რომ კარგია? კიდე ჩავრთოთ ნაძვის ხე და ვაჩვენოთ როგორი ფეხი გვიყიდა მამიკო. ნუ წამოდი ვაჩვენ, წამოდი. მე საწუხარო ჩართვა არ ვიცი. ხავე მოვა. აი ეს ის ფეხია, რომელიც ტრიალებს. ატრიალებს უფრო სწორად. ჰალო, ახალი, როგორ ტრიალებს? ხედავ როგორ ტრიალებს. მოდი მამასთან, მოდი მე და შენ უნდა გავაკეთოთ ძალიან მნიშვნელოვანი რამ. მოდი მამასთან. კოჩა, შენ ჩართე? აი. აბა, ვინ ჩართო? დედა? კი. რა შეიძლება ახალი წლის ღამეს? მე მინდა ვაღიარო რომ ძალიან უნდა ყოველ წელს და მადლობა იმისთვის რომ მიგებს დედობებს. ჰა? ვავა. და? მღერი, იმღერი რა. იმღერი. ტურბოზავრები. ტურბოზავრები. ტურბოზავრები? ვინ არიან ტურბოზავრები? აი მონჯების აი, ამ მულტფილმში არიან? ხო. კაი, მოდი მულტფილმი მე ვნახო და ეხლა რა ვქნათ, იცი? ეხლა მაყურებელს მე უნდა უთხრა, რომ მადლობა უნდა უთხრა ჯანეთს იმისთვის, რომ მიგებს. მიგებს, იმიტომ რომ ყოველ წელს ყველა რო საათებით ადრე ემზადე. ეხლა მეცადე. აა, როდესაც ყოველ წელს საათებით ადრე ყველა ემზადება ახალი წლის შესახვედრად, ჩვენ ვართ ცეკვა ვარსკვლავის პარკეზე, ისევე როგორც ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა და ან იქ ხვდებით, ან ხანდახან თავხუდ მოგლეჯილები მოვიბივართ სახში, რომ 12 საათს მოვუსროთ. ჩემ ხოლმე ზუსტად 17 წუთი. 17 წუთი, მაგრამ მანქან და კი, დამშვიდობება საჭირო, მანქანაში ჩაჯდომა საჭირო და გამოვარნა საჭირო და ბოლო წამებში ვასწრებ შემოსვლას და ეს შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ჩვენი ტრადიციის ნაწილიც არის. კიდე რატოდებს ის წიგნი? მე ამ ბოლო დროს კითხულობ ზღაპრებს. და სხვა შეიძლება ეს წიგნი მოვამზადე სპეციალურად ამ დღეებისთვის, იმიტომ რომ ნაცარქექია უკვე წავიკითხეთ, კომბლე უკვე წავიკითხეთ და ეს არის სხვა შეიძლება ჩემი ბავშვობის წიგნია, სოფლიო ხალხთა ზღაპრები. წავიკითხო ზღაპარი? კი. გიყვარს ზღაპრები? კი, მიყვარს. მიყვარს ზღაპრები, უნდა წავიკითხო.
მოდი პირველი ვიზღაპარი, რაც შეხვდება. წავიკითხოთ. რომელსაც ნაცარქექია. ნაცარქექია არა, ნაცარქექია ხო წავიკითხეთ უკვე. ამას ქვია ფიროზეტი. იყო ვაჟი სახელად ფიროზეტი. ვაჟს ერთი ქალი უყვარდა. ქალს იულია ერქვა. ფიროზეტის დედა ბოროტიფერია იყო. მას არ უნდოდა ფიროზეტს ცოლად იულია შეერთვა. ამიტომ გადაწყვიტა მისთვის ერთი ბებერი კოჭლი ქალი გაერიგებინა. რა რა ბოროტი ყოფილა. ერთხელ ბოროტმა ფერიამ იულიას უთხრა: "წირვაზე მივდივარ, სანამ დაუბრუნდები, ამ ცხრილით ჭიდან წყალი ამოხაპეო." იცი რა არის მამა ამოხაპე? ია. ჭიდან წყალი ამოიღეო. საბრალო ჭახო იცი სადაც არის, რაც არის? აი გურიაში რო გვაქვს ჭიბაჩი რო გვაქვს ჭახო იცი? ხო, ვიცი. ო, იცის. სამბრალო ქალი ძალიან დაღონდა, დაიწყო ჭიდან წყლის ამოხაპვა, მაგრამ წყალს ცხრილში რა გააჩერებს, უცებ ქალთან ფიროზეტი გაჩნდა. იულია, აქ რასაკეთებო? დედაშენმა ამ ცხრილით ჭის ამოხაპვა მიბრძანაო. ფიროზეტმა გვიმს, გვიმი მე თვითონაც არ ვიცი რა არის გვიმი, გვიმს ჯოხი შეახო და ჭა მაშინვე ამოშრა. შინ რომ დაბრუნდა ბოროტმა ფერიამ ქალს უთხრა: "ეჰე იულია, ჩანს ჩემმა ფიროზეტმა გიშველაო." მოდი მამა ამ ზღაპრის კიდო ამერე მაგ ზღაპარს იულიასე, ხო? უფრო ჩავწვიდე დეტალებში. მაგრამ სხვა შორის ჩვენი ღამის ნაწილი არის, რომ ხანდახან ბავშვს როდესაც არძინავს ჩვენ სანამ დავიძინებთ ზღაპრების კითხვა გვიყვარს. არა დედა? დიახ. კაი, მოდი, იცი რა გავიხსენოთ? გავიხსენოთ ჩვენი ბავშვობის ახალი წლები როგორი იყო. აი შენი როგორი იყო მაგალითად? ერთადერთი რაცა ესე კაფეოდ მაგხსენდება არის ის, რომ ყოველ წელს ანუ გზა მნიშვნელოვანი რომ ჩემამდე კაფეოდ აღარაფერი აღარ ახსოვს. მერე ეს მომენტი მახსოვს. ანუ ყოველ წელს ხვდებოდით რატომღაც სხვადასხვა ქვეყნებში, ასე ვთქვა. ყოველთვის საქართველოში როცა ჩამოვდიოდით, აქ ხვდებოდით. აი ას მაგათ უფრო თბილი და აი ზუსტად ხვდებოდი რომ იმ გარემოში ხარ და ეს ის ახალი წელია, რომელსაც ამდენხანს ელოდებოდი. იმიტომ რომ ყოველთვის აი ის რაღაცა სეიფდა, როდესაც აქ არ ვიყავით, მქონდა. კარგი, მაშინ ერთი კითხვაც მაქვს. შენს ბავშვობაში თოვლის ბაბუა იყო? არ იყო. არ იყო? ხო, დიდი რა მაინტერესებს? ანას შემთხვევაში რა ვქნათ? ანუ როგორ ფიქრობ? თოვლის ბაბუა მოვიდეს? აი. იმიტომ რომ ვიღაცა უცხო თოვლ ბაბუა მოვიდეს. თოვლის ბაბუა საჩუქრები მოაქვს. კარგი, ნა საჩუქრები. ჰა? საჩუქრები? ახალი საჩუქრები გექნება კიდე თოვლის ბაბუას მოხსნა. მაი ცალკე თუ მოვა საჩუქარი ესე უნდა. აი არის. ნუ ხო გიქნა. აბა ვინ გინდა რომ მოგიტანო საჩუქარი? ლიზა ჩიჩუა. ლიზა ჩიჩუა და ლიზა ჩიჩუა მოგიტანო. და ვისთან ერთად მოგიტან საჩუქარს? ლიზა ჩიჩუა და რა ქვია შენათლიას? იაკი მაგაცაი. იაკლი მახასალი. მოკლედ ჩვენ მაინც ვიმუშავებთ იმაზე რომ თოვლის ბაბუის პერსონაჟი ცოტა აქტიურად შემოვიყვანოთ კიდე, იმიტომ რომ ბავშვს მე მაინც თვლი რომ ჭირდება. თუმცა ჯერჯერობით თოვლის ბაბუა ესეთი ეჭვების ქვეშ არის. შენი ახალი წელი? ჩემი ახალი წელი თოვლის ბაბუით რა თქმა უნდა იყო და მე ვთვლი რომ ერთ-ერთი ალბათ ყველაზე საჭირო გმირია ჩვენ ცხოვრებაში. თოვლის ბაბუის ამბავი ეჭქვეშ არის კიდე უფრო. ხა, არ მოვიდეს? კაი, სხვა ბავშვებთან წავიდეს? სხვა ბავშვებთან წავიდეს. რა ვქნათ, ვიმუშავებთ კიდე ცოტა ამ საკითხზე და ჩემი ბავშვობა ძალიან გაჯერებული იყო ამ ახალი წლის მოსვლით და ყველა ბავშვს მინდა უსურვო მშვიდობიან და ბედნიერ ოჯახებში, ქვეყანაში ცხოვრება.
ბავშვები ვახსენეთ და ჩემი ორი ბავშვი უკვე თითქმის ბავშვი აღარ არის, ერთი უკვე აღარ არის და მეორე თითქმის აღარ არის და იმათ უკვე თავიანთი სახალხო გარემოებები აქვს და იმიტომ არ არიან დღეს აქ. იმიტომ რომ რა თქმა უნდა მეც მქონდა ეგეთი ასაკი. და ჩემ შვილებს, თქვენ შვილებს და ზოგადად ყველა ბავშვს მინდა კიდევ ერთხელ უსურვო მშვიდობა, მინდა უსურვო ბედნიერება. Да, ზოგადად ყველაფერი ცუდი, რაც 2022 წელს მოხდა, ზოგადად მინდა რომ ამ წელში დარჩეს და ბედნიერი 2023 წელი გქონოდეს ყველას. ჯანეთ, ჩვენ ვიყოთ კარგად და ბედნიერად. ანა ყავდეს ბედნიერად, ჩვენი ყველა ოჯახის წევრი და ყველას გილოცავთ 2023 წელს. ბედნიერება, სიკეთე, სიხარული, წარმატება და ჯანმრთელობა თქვენ, თქვენს ოჯახებს და ზოგადად ჩვენ საყვარელ ქვეყანას. გილოცავთ.